კლავ სტუდიაში ვართ დღეს სტუმართან ერთად ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი ჩვენი სტუმარი და საუბრობთ რა თქმა უნდა ყველანაირ ფეხბურთზე იმიტომ რომ ფეხბურთი იმდენად გლობალური გახდა რამდენადაც ჩვენთვის მაინც პირველ რიგში ქართული და მე მაინც მგონია რომ ჩვენთან სიხარული ამ დღეებში ისეთივე არის როგორც თქვა ნეაპოლში შეიძლება ისე არ გამოუხატავდეთ ჩვენ ქუჩაში და ვთქვათ პარადები არ იმართებოდეს და სხვათა შორის ჩვენ ამ ხრივ მე ვიფიქრე ამას რომ იგივე ლაშა ტალახაძე არის ხომ შვიდგზის მსოფლიო ჩემპიონი მრავალგზის ოლიმპიური ჩემპიონი მაგრამ როგორ ჩანს ამისი კულტურა ჩვენ ზოგადად არც გაგვაჩნია რომ აი ესეთი ზეიმი მოვაწყოთ ხომ ისე მოხდა რომ აგერ ჩვენი ბიჭი ვინც ესე ასახელა საქართველოს 22 წლის ბიჭია ხო და რო წარმოვიდგინოთ ახლა უამრავი ადამიანი ვიცით ჩვენს ირგვლივ რომ ეს ჩაულებრივა ტელესერიალების მაცქერალი დიასახლისი შეიძლება იყოს ვინც იცის მაგალითად უკვე ამ ბიჭის თამაშების განრიგი პარასკევს თამაშობს თუ შაბათს თამაშობს კვირას თამაშობს რომელ საათზეა ის თამაში რა გუნდთან თამაშობს იქნება თუ არა დღეს ძირითად შემადგენლობაში უამრავი ადამიანი დაუბრუნა ფეხბურთს და გარდა ამისა საქართველოს სახელი ასე ფართოდ გაიტანა ჩვენ ხედავთ როგორ არის აჭრელებული ნეაპოლის სტადიონი საქართველოს დროშებით მხიარული ქართველებით რომლებიც ზეიმობენ და რაც თავარია ხვიჩას შესახებ ალაპარაკდა არამარტო საფეხბურთო იტალია, არამედ ზოგადად მთლიანად საფეხბურთო ევროპა წამყვანი სპეციალისტები საუბრობენ ამის შესახებ და გამოთქვავენ თავიანთ აზრს. მისი ფუნქცია, მისი მომავალი, რა შეიძლება ჩვენ ვიხილოთ, თქვათ, მომავალ სეზონში უკვე, აი მიხარია რომ აგერ ჩვენ ხედავთ რომ 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონი მწვრთნელის ახლა მარჩელო ლიპის აზრი მგონი არ არის ხო ხელწამოსაკრავი თქვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი მტკივნეული საკითხი საათოთ რაზეც ვისაუბრეთ ხო და აი ბატონი ზურა სტუმრობის ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად ის არის რომ ჩვენ რაღაცნაირად დავკვალიანდეთ და აი ჩვენი რეალობიდან გამომდინარე შევაფასოთ მდგომარეობა რა შეიძლება იყოს ოპტიმალური ვარიანტი ვთქვა ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელისთვის. უნდა ფიქრობდეს 15 და 16 კი არა და 13 წლის ბიჭი რომ თქვა მე ბარსელონაში უნდა გააგრძელოს კარიერა ან მანჩესტერ სიტიში ან კიდევ რომელიმე სხვა გუნდში. აი სად ვართ ჩვენ, სად არის მშობლის პოზიცია ამ დროს, სად არის მწვრთნელების პოზიცია, მომავალი აგენტების თქვა და როგორ უნდა შევინარჩუნოთ ამ შემთხვევაში ქართული ფეხბურთი? ჩემთან არის კიდე ალბათ იმიტომ რომ თქვენ გაინტერესებდათ აი ეს ეს თემა ბატონო ზურა და ყველას გვაინტერესებს მაგრამ თქვენ რაღაცნაირად განსაკუთრებით მტკივნეულად განიცდით იმიტომ რომ ეხლა ჩვენ როდესაც საუბრობდით გარეთ ხო მე რაღაცნაირად ასე ცივი პასუხი მქონდა რაღაც ორაზროვნების გარეშე რომ თელ მსოფლიოში ასე იქცევიან და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ განა არ მაინტერესებს. საქმე იცით რაშია, მე ჩემი აზრი მინდა მოგახსენო. დიახ. საქმე იმაშია, რომ ფეხბურთი ფეხბურთისთვის თუ მარტო ფეხბურთისთვის ვილაპარაკებ, ეს დიდი ფეხბურთი სად გაკეთდება, დიდი მნიშვნელობა არ აქვს საერთოდ ფეხბურთისთვის, ფეხბურთის განვითარებისთვის. მაგრამ ჩვენ თუ ვისაუბრებთ საქართველოს ჭრილში ფეხბურთს, ახლა წარმოიდგინეთ, ხვიჩა კვარაცხელიაზეა ლაპარაკი, ამით დავიწყეთ. კი ბატონო. ხვიჩა კვარაცხელიამდე ჩვენ ყავდა კინკლაძე, არველაძეები და როგორ გიგადერა, ბევრი ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი დიდი ფეხბურთელები, რომლებმაც დიდი ფეხბურთი ითამაშეს საზღვარგარეთ. მაგრამ საქართველოში რატომღაც ნაკრები ვერასდროს ვერ დგება. საქართველო როდესაც ზდის ამისთან და დიდი რანგის ფეხბურთელებს მას რატო მას აუცილებლად უნდა გაუჩნდეს იმისი ფიქრი მაინც თუ პრეტენზია არა და გაიფიქროს უბრალოდ ერთხელ მაინც რომ
Modi, ეს ადამიანები საქართველოში ვათამაშოთ და საქართველო გავიტანოთ. Მაგრამ ამისთვის საჭირო არის ალბათ დახვეწა იმ situațiis ris gamot gaedinebian ris gamo gaedineba es khalkhi gaedinebian imis gamo marto is khvar aris rom ai tsavedi da me ik kvalifikatsias vimagle kvalifikatsias ro imagle mere khot unda dabrumdi ara magra ak ak sportchi choda svana irat ari sportchi ari pirdapir finansebzia es gadatamili da khart sakartvelom 30 წლის განმავლობაში ვერასდროს ვერ გარისკა ფეხბურთის შენარჩუნება, ფეხბურთელების შენარჩუნება. ან უკან დაბრუნებისთვის პირობების შექმნა. არაერთი ფეხბურთელი დაბრუნებულა უკან, ვეტერანები დღესაც თამაშობენ უცხოური კლუბებიდან დაბრუნებულან, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მტკივნეული მომენტი, მე უბრალოდ აი ვისაუბრებ რეალობით და აი მე უბრალოდ რაღაცნაირად გამოვიტანოთ დასკვნა. Თუ დაკვირვებას ვაწარმოთ, ჩვენ დავინახავთ, რომ ინგლისელის გარდა ინგლისის პრემიერლიგა არის ყველაზე მდიდარი, ვიცით ჩვენ ეს ჩემპიონატი. ფაქტიურად კი ბატონო, მოდი თქვათ, რომ იტალიაშიც ასე არის, თქვათ, მაგრამ აი ბრაზილიაში ვერ ნახავ ფეხბურთელს, რომელიც ბრაზილიის ნაკრებში თამაშობს. 200 მილიონიან ქვეყანაში. როდესაც გარინჩა თამაშობდა, პელე თამაშობდა, მერე კიდევ პირველი დიდი გადინება მოხდა 1982 წელს. როდესაც სოკრატესი, ფალკაო, ზიკო, აი ეს ხალხი, მართალია ვერაფერი ევროპაში ისეთი ღირებული ვერ შექმნეს, მაგრამ კიდევ წლების განმავლობაში სამხრეთ ამერიკა ამას იტანდა და როდესაც შეხვდებოდნენ ერთმანეთს ამ საკონტინენტთან შორისო თასის ფინალში, მაინც უპირატესობა სამხრეთ ამერიკლებს ჰქონდათ. ამ ამსტერდამის აიაქსი იქნებოდა, ვთქვათ, ევროპის ჩემპიონი, მადრიდის რეალი თუ ვინც არ უნდა ყოფილიყო, დადებითი ბალანსი იყო. ბოლო თამაში მოგებული აქვს კორინთიანს 2012 წელში. უკვე 11 წელიწადია ევროპული გუნდი იგებს საკონტინენტთა შორისო თასს. Კარგად მახსოვს რამდენიმე წლის წინ, როდესაც რიო დე ჟანეიროს ფლამენგოში თითქოს დაიწყო ეს გამოღვიძება, რაღაც ფული ჩაიდო, თავისი თვითფრინავი, დიდი რეკლამა და 2-3 ფეხბურთელი შეინარჩუნეს, ვინც ჩნდებოდა ნაკრების შემადგენლობაში, ოღონდ ძალიან ეპიზოდურად. Როცა გამოვიდნენ, მაინც გამოჩნდა, რომ ეხლა იქ ნეიმარმა უნდა ითამაშოს და კიდევ ნუ ეხლა ვინისიუსი გამოჩნდა და სხვები, ხო, რაზეა საუბარი. ბრაზილია რო ბრაზილია, არგენტინა რო არგენტინა, ზუსტად იგივე სურათია. ეს ქვეყნები ვერ ინარჩუნებენ თავიანთ მდგომარეობას ამ თვალსაზრისით, თავიანთი ქვეყნის მდგომარეობას. საკმარისია ვიღაც გამოჩნდეს და მიდის ევროპაში. კი ბატონო. Sakme icit rogor aris sakartvelos nakrebi tu kvia sakartvelos nakrebs maksimalurat sakartveloshi motamashe fekhmurtelebit unda igos dakomplektebuli chemi es ramdenjer gvifikri amas piadi khedva rata rato sheleba zalyan dit gulshi zalyan dit zarmatvelos axtses chveni fekhmurteli magram tu fekhmurtelebi etmetan shetamashebulebi ararian khamtslivat isedi როგორი ვარსკვლავებიც არ უნდა ეწნენ, იქ დავაგება ფეხბურთის ცოტა რთულია, ნებისმიერი საქმე ესია. მე თქვენ ახლა რაღაცნაირად ესე გკითხავთ, ცოტა შემპარავია შეკითხვა, მაგრამ ჩვენ მივდივართ უკვე იქ, რომ წვრთნელიც აუცილებლად ქართველი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ქართული ხასიათის. ქართული. რა სიტყვით ბატონო რეზო, აბა თქვენ ამის იქით გამოცდილება, იგივე თქვენ ლატვიაში ხართ ნამუშევარი. ვიცით რომ ლატვიის ნაკრებმა თქვენმა აღზრდილმა 2000 წელს მიიღო მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატზე და გერმანია ჩატოვა ჯგუფში. მეტი რა გაეკეთებინა, ხო? დღეს შეხედე აგერ ლატვიის ნაკრებს. Ну, ეხლა კიდევ კაირო მე მაგის პრაქტიკა მქონდა არა მარტო ლატვიაში, საქართველოს ნაკრებშიც და ჩემი პერიოდის მუშაობის პერიოდში ყოველთვის ჩადავარსკვლავებ კვარაცხელიას ნაირებს, არველაძე, კინკლაძეები, ჯამარაული, ყავილაშვილები. ეს სულ ჩემი შექმნილია და
შემიძლია პირდაპირ ტელევიზიაში გამოვიდა, რომ მომ მითხრას, რომ არა შენეზო არა, შენ კი არა ჩემ უნახეთო. კვარაცელიას მამაც ფოთაშურის, თბილისის დინამოში. ამიტომ მე შემიძლია ამ თემაზე ილაპარაკო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, როდესაც ვქნიდი ამას, მე იმდენად მომზადებული ვიყავი ამისთვის, ამისთვის, რომ მოგიყვებით ამას და მე თქვენ გამოიტანეთ ამისაზე. შეიძლებოდა თუ არა, რომ მე ასეთი წარმატებული ყოფილიყავი ნაკრებში. ესე იგი, ნაკრების ფეხბურთელები, რომელიც მე გავზარდე ჯერ ერთი თბილისის დინამო დანგრეული და გაუბედურებული, რო შევქვენი 15 კაცი, ეგრევე იყვნენ ნაკრებში. პირველი 15 კაცი და პირველები იყვნენ ეს შემადგენლობა, შელია და არველაძეები და ხო, ყაველაშვილები, დამარაულები, ეს ბიჭები, ეს ყველაფერი და თან გერმანიაში რო ვითამაშეთ, გერმანიაში ვითამაშეთ სალბურგაში და მაშინ ხედრიონი იმაშოვდა ჩვენ რაღაცა 4-1 დასრულდა, იაშულმა რო გახსნა ანგარიში ის თამაში. და რა იყო ეს, არა დამიმარა იმან პრეზიდენტმა. და რეზო მითხრა, მე თქვენი ფეხბურთელების კიდე მომიდა. ახლა ეგ თემა რომ მითხრეს ეხლა ამ დროს რამდენი ტალანტი დაინახა. არა, ამ დროს ხედრიონის ბიჭები იყვნენ ჩვენთან და მაგენი იყვნენ ჩვენი ვითომ ისინი აგენტები, ფინანსისტები და ამიტომ მე უთხარი წამოდი ერთად და მოვისმინოთ რას მეტყვიან თქვა. და მე ახლა იმ წუთში რომ დაიწყე საუბარი, მე უთხარი ეგ 2-3 კაცის გარდა ვინც კიდათ იყიდეთ თქვა. და არველაძე ესე უთხარი შოთიკოზე და კინგლაძეზე და შელიაზე და იქ კიდე იყო. აჩიკოზე არა? ნუ ეხა რა არის ეს, მე ყოველთვის მაგ თემასთან დაკავშირებით. როდესაც სმელი მეუბნებოდა, რეზო, აი შოთიკო მინდა და მაგას კიდე ტყუპის ცალი ყავს, აჩიკო. მაგენი იმდენად შოთიკო ორჯერ მეტად უკეთესად თამაშობდა, როცა აჩიკო გვერდში ყავდა. ესე გებია, ამიტომ საუბარში ამას ყველას ვეუბნებოდი. აი ამიტომ ასე გულისხმები. ხო, ერთმანეთს გრძნობენ ისე შოთიკო. არა, მე მარტო მაგასთან არ მქონია, შეხება ერთ 2-3 გუნჩი ვიყავი, სადაც ტყუპებს სპეციალურად ვეძებდი და მომყავდა. ყველგან იყო ეს ორი გაერთიანებული კაითა. ტყუპები გრძნობენ ერთ. ხო, კი, საერთოდ ისე გრძნობენ, რომ ხო, წარმოგიდგენია. და ეხლა ისე რატო არ მოხდარო რომელიმე კლუბს ეყიდა ორივე ერთად? მე რა სამომავლო. არა, რა იყო გასაგები აჩიკოს ტრავმები აწუხებდა. არა, ჩვენ ეხლა გადაუხვიეთ თემა. არა, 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 მე მაშინ შეკითხვაზე კი ბატონო, კი, კი, კი. აჩი ბატონო, ეხლა რა შეეხება ნაკრების ვარიანტს? აი დიახ. შეიძლება თუ არა ჩვენ შევქნათ მაგარი ნაკრები და კაი ნაკრები. ბიჭო, ნაკრების შექმნა იწყება მაინც როგორც ოჯახში, რომ თავკაცით. თავკაცით იწყება, ისე ფეხბურთშიც თავკაცით და შეიძლება ცნელი არა, არა ევგრაფი ყავდეს გუნდის უფროსი, შევარნაძესავით. კაი, ან თუ გინდა რაც გინდა დაათქვი ასეთ კაცს. აი, პიროვნება, რომელიც მართავს გუნდის სიტუაციას. სიტუაციას, ხო. ამიტომ შეხედე, ან ერთი, ან მეორე უნდა ყავდეს. იმერთს მოყავს დანარჩენი გუნდის შემადგენლობა, კაის, ძლიერს. ამიტომ საიდან ვიყავით მაშინ თბილისის დინამო, ხო ვიტყვი, აი, საიდან ვიყავით თბილისის დინამო, რომ ბიჭო, აი ვითომ არაფერი, ხო? ვითომ არაფერი, მაგრამ იმის არ იყოს ახალი საქართველოს ნაკრებში 15 კაცი იყო ჩემ ფეხბურთელი თქვა, რომ ცოტა ამაყით ვიძახი. 6 კაცი ვიყავით საბჭოთა კავშირის ნაკრებში 70 წელი ბოლო მსოფლიო ჩემპიონატები რომ ვიდიოდი და 6 კაცი წარმოიდგინე. ხო და ეხლა ამას რატო ვამბობ, ვიცი, რომ საიდან ვიყავით ეს 6 კაცი? აი როგორ მოხვდით იქ? და რა მიგიყვანა იქ? დრო იყო სხვა.
Ara. Sul scuadro iqo sakartvelo mashin sva kveqana iqo. Ara momisvine aktivrat sopro chempionat. Dges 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 radroa iseti ro ager 2 3 4 fegmurteli uke europashi kartvelebi magar fegmurts achvineben. Rato, magram ekha damtavrebie es azri amiton chven sakartvelo tbilisis dinamo თაობებს დიდა და საიდან ახლა ალბათ მე მგონი მაინც გეოგრაფი რო ვახსენე ხო ახლა აქ სტალინი და ბერია უნდა ვახსენო თბილისის დინამოს ვითომ დამალულად მაგრამ ეს ორი კაცი ყურადღების ცენტრში ყავდა სტალინს ბერია და ბერიას დანარჩენის უყველა და რა ქნა ახლა ბერიამ შეხედა რა გააკეთა ერთ-ერთი საუკეთესო ბაზა ჰქონდა თბილისის დინამოს სტადიონი აშენა. სტადიონი აშენა. ესე იგი და ბურთები და ბუცები ყველას ჰქონდა. და საჭმელიც უკვე. გასაგე. ამიტომ შეხედე დავალებებსაც ასრულებდნენ. არა, ეხლა ეხლა ეს რა იყო, იცი ეს ვითომ იმალული იყო, რომ სტალინი, მარა მე ბევრი სურათი მინახია უცხოეთში. როდესაც ჩავდიოდი და ნაკრებს აჩვენებდნენ სტალინი ფერმურთის ფორმით. ასეთი რამე არსებობს. ფოტო არსებობს კიტელის გარეშე? აა როგორ არა, ნუ ის ხო სარჟები. აა გასარჟები. გასარჟებულები. ხო. და ამიტომ ეხლა რა გვინდა გითხრათ, მივედი ბოლოს იქამდე რომ თბილისის დინამო კი მართალია ესეთი ხალხი, მაგრამ თავარი შემსრულებლები მაინც ცნელები იყვნენ. კი ბატონო. ცნელები და ამავნახოთ ამავნახოთ ვინ იყო ანდრო ჟორდანია? ხო, ნუ ანდრო ჟორდანია დავიწყოთ ქართული ფეხბურთის ეს ერთ-ერთი საუკეთესო ძენი პიროვნება. დიახ. ფეხბურთის მწოდნე. თან როგორი მწოდნე? იცი როგორც ფეხბურთელიც გაიყო, როგორც კაპიტანიც გაიყო, იქ ტრენერიც იყო, გაიგე ასე გაზარდა თავის თავი. და თან კიდე ჟორდანია ბას კიდე მე მგონი ნიჭიც მეური ქონდა ალბათ ხო და მაგრამ მერე მიდის თავარი რომ ჩვენ ჟორდანია ქართველი კი გვყავს მაგრამ ქართულ ფეხბურთს არ აწყენდა მეტი წესრიგი არა მეტი წესრიგი კი არა აბა კიდე სხვა ერის წარმომადგენელი რას შეიტანს ქართულ ფეხბურთში და ესეთი იყო იაკუშინი. იაკუშინი სამოუშვა და ეხა წარმოიდგინე როგორ სამოუშვეს იაკუშინი. იაკუშინი დაიბარა ბერიამ და უთხრა რომ უნდა წახვიდე თბილისის დინამოშიო იმუშაოო. ამ დროს 25-ჯერანი აქ ხო მაგრამ ბერია ცოცხალი ხო აღარ იყო მაგ დროს. აი მე რას კი არ იყო ბერიამ და იმას ბერიამ სპეციალურად და სტალინმა ესე იგი ბინა მიცა ამისთვის მიცა 52 წელია. ო მოსკოვის დინამო სტადიონის პირდაპირ სტალინის სახლები რო იყო და იქ ერთ-ერთი საუკეთესო ბინა რო წამევიდა. მაგრამ ჩემპიონობა რატო წაართვეს დინამოს მაშინ? არა, მაგიხსნი ხო ახლა რატო წაართვეს? სტალინი გარდაიცვალა. რატო წაართვეს? არა, გარდაცვალებას არ ქონდა ბიჭო, რა იყო იცი შეხედე. ეხლა სტალინი იმდენად ჭკვიანი იყო, აი კი არა მინ წაართვა. ამის გაკეთება, გაიგე, აუ ქართველია პრეზიდენტია ესა და განიშნა იღებდით. ფილის დინამო, აი ამას მიდის ეს საუბარი ყოველთვის ვიღაცეებში, თავრობაში და იქ და თვითონ სტალინის ქართველობა იყო შემაფერხებელი, ხო? ხო და ვერ გამოდი. ხო და ქართველობა აი შეგდე შემაფერხებელი იყო კი, მაგრამ აი ეს დიდი გუნდი და ჩვენ რო 6 კაცი სამთაკავშირის ნაკრებში თავაწეულები და პირველები რო ვიყავით, ხო? იმ პერიოდისთვის ეს მისი დამსახურებით იყო, მისი გაკეთებული საქმე იყო თბილისში, თავისი ბაზებით, თავის სტადიონებით და თავისი თბილისის დინამოში ვერ გაბედავდი სიგარეტის მოწევას. მე ვხვდები უკვე საით მივყავართ ჩვენ ბატონ რეზოს. ო
Ის ამბობს, რომ ინფრასტრუქტურა უნდა იყოს იმ დონისა, სტოპ, რომ მე რა შეინარჩუნო ფეხბურთელები. არა, მე რა მინდა გეთხა, იცით. ანუ დღევანდელი. მაინც, არა. მე მაინც მინდა თქო, მაინც ყველაზე მთავარი და მთავარი. თავი და თავი. არის უფროსი მწვნელი და ეს ანდრო ჟორდანია და იაკუშინით თბილისის დინამომ შექმნა და იცი რა იყო. აქ კიდე ერთ-ერთი კაცი დაგვაკნა, ჩვენ რო კიდე რო გამეეგზანათ, აკეთ, მაგრამ აგი არ არ გააკეთეს ეთქობა სპეციალურად, რომ უკრაინაში უნდა ყოფილიყო კიდე ეგეთი ვარიანტი. აი და ეს იყო მასლოვი, რომელიც მაგრამ ბიჭო, ეხლა აი საიდან რატო იყვნენ ეს მწვნელები? მწვნელები, ასე ძლიერები ქართველებზე, იმიტომ რომ ყველა მსოფლიო პირველობაზე, ყველა ევროპაზე, ყველა რაღაც ამხანაგურ თამაშებზე და იმგაზე 4 5 6 მოსკოვიდან სტაროსტინები ესენი მიდიოდნენ, დადიოდნენ და ამას ყველაფერს უყურებდნენ, ჩამოქონდათ, საუბრობდნენ და მიყავდათ, გაიგეთ, საბჭოთა კავშირის ლიდერობის ფეხბურთის სტრატეგია და ფილოსოფია და გზა. ფაქტი ერთია, ბატონო რეზონ. საქართველოს დიდი ხანია დაამტკიცა ის, რომ ის არის საფეხბურთო ქვეყანა. კი ბატონო, ხო და ახლა აგიხსნით, მაგრამ ვიტყვი მე, ეს ყველაფერი ხო გაკეთდა ამ ვარიანტით, რომ აი ესეთი ძლიერი ქონდა ყველაფერი, ფინანსები და რაღაც რაღაცები, მაგრამ მაინც უნდა იცოდეთ და უნდა გქონდეთ, ეხლა თქვენ შეიძლება წაკითხული, მაგრამ მე პირადად ერთი 20 ნაკრებში მყავს, ერთი 20 წნელი გამოცული. აი და მაინც ყველაზე საუკეთესო კაი იყო მიხაილ იაკუშინი. და კონდა ერთი მინუსი, რომ ცოტა როგორც რუსებს ჩვევიათ, ხო იცი, ხანდახან იცოდა საპოი, დალევა. და ეს როგორ იყო, იცი, შეიძლება სამ თვეში ერთხელ მომხდარიყო. გაიგე, ეს საიდან მოდის კიდე, ეს ჩემგან მეშორსავალ ამ ვარიანტიდან, ამას ვერ აგიხსნით, მაგრამ რა იყო, იცი, რომ ბიჭო, ესე იგი 2-3 დღე იყო ვით გასული, გაიგე, და როგორც კი 3 დღის მერე მოვიდოდა გუნჩი, ეს 3 დღე ივსებოდა რაღაც დიდი სიმდიდრით, საიდან ვერ გემოგებდი. რა არაკეშობოდა ამას თუ რა ვიცი, რასაცოდი ფიქრის საშუალებას აძლევდა. აი შეო, აი შეიძლება თქვენ რასაკვირველია, შეიძლება. ხო, ესეც ახლა ჩემთვის შემოქმედებითი ადამიანებისთვის ის საზრდოა. აა, ხედავ, მაგრამ ბატონო რეზო, სანამ ჩვენ ნაკრების მწვრთნელთან მივალთ, სანამ საკლუბო მწვრთნელთან მივალთ, ჯერ ბავშვები იზრდებიან, აქ აღზრდაზეა საუბარი. სტოპ. სტოპ. კაი შეკითხვა. შენ იცი რომ ანდრო ჟორდანია რამოდენიმე ქართველ საქართველოს კლუბებში რომ მუშაობდა, ყველა მწვნელი პირში უყურებდა, ასე რა სიტყოდა, დაწყებული ბავშვობის ფეხბურთიდან მაღალ დონეზე ასვლამდე. და ამ კაცს ამას ეს ვითომ ვერ გძნობდა, მაგრამ შინაგანად უკვე რენტგენივით გიყურებდა და გასწავლიდა. გასწავლიდა. გაიგე, შეიძლება იაზურად, შეიძლება ხანდახან ჩხუბით, შეიძლება ხანდახან არტისტობით, მაგრამ გასწავლიდა. და იმდენი ბევრი კაი რამე საიდუმლოება მომცა მე პირადად, აი მაგათთან მუშაობით. იმდენი რამე კაი დავინახე, რომ მე მართლა ბევრი კაი ნიჭიერი ფეხბურთელების დანახვის უნარი მქონდა და მომყავდა და ვინც ყველა იმაშვებოდა, კაი ფეხბურთს თამაშობდა და ითამაშეს კიდე მაგა, დღეს კიდე ეგ ლატვიაში პერტია ეგე ცნობს და ერთი კაია და კიდე რამოდენიმე ფეხბურთელები ვის დარჩენ იქ, კიდე მე აქეთა თბილის დინამოში ჩამოვიდნენ და ახლა რატომ ამბობ ამას, იცი რომ ჩვენ მოსკოვიდან საუკეთესო რაც იყო ეს ბუკეტი აქეთ ჩამოიტანეს ამგენმა გამოუშვენ. გაიგე და ეს ამ მაგ პერიოდის აი ეს სოფლიო პირველობები, ევროპები, ნანახი ჩნელებიდან, ეგ რაც არ უნდა ასჯენ წეიკითხო ერთი ნანახით და
Aba ერთი ნახე სურათებს რომ ნახავ მაგენის სურათებს სტადიონზე რომ ზიან ასე გადაღებულები არის ეს სურათები მაგენის ყველას ფურცელი ხელში ყველას და ესე იგი ყურადღება როგორი იცი რომ აი რა ხდება მოედანზე რომ ამას ჩვენ ბძნობთ კიდე ეს ვინც ავართ კოლეგები კიდე აი რა თვალით იყურებს იმას ან და tu gînde imtuci are ერთი variantă ეცე რომ რომელიც ფეგურს მწნელი იმაშო მიხავს და ასე ელაპარაკება ხო ის რაღაცები გადაცემა თამაშისელობის დროს და უცბად მე გაჩერდება შემოტრიალდება და მოდის და ფეგურთელებს ვინ ზის იქ იმგეს და მეორე მესამე მწნელებს ელაპარაკება ამის გაკეთება არ შეიძლება იმიტომ რომ ეგ შემოტრიალების პაუზის გაკეთება შენ გავნებს, გაიგე, იმიტომ რომ გარმონიაში თავიდან ბოლომდე უნდა იჯდე ამაში. გაიგე? ამიტომ ვითომ არაფელი და აი ეს ვითომ არაფელებში იმდენ სიმდიდრეს და იმდენ სიმდიდრეს მე მაგალითად ახლა ალბათ მე აგერ თქვენი ტელევიზიით სპეციალურად ამოსული ვარ კიდე იმითი. აი აქ იმდენი სიმძნე წერია იაკუშინების და კაჩალინების და თუ გინდა სხვათა და სხვათა. ხო, თუ გინდა უცხოელი მწვლელების რომ ანჩელოტი იქნება. ანჩელოტი არის. მოდი დავჯერდე და აბა წე ვიკითხოთ, სტორია? აი შეხედე, იდიოტ ბალშაია ინტრიგა в чемпионате. არის? ესე იგი ინტრიგა იმაშიც, ხო? კალენდარშიც. და ყველგან, ხო? აი ეგეთი ვითომ არაფერი სიტყვა, ხო? და ამას რო კაცი გაიგონებ, ინტრიგა, უკვე ინტრიგა მიხთები მოედანზე და არავის არ უთო პარაფერს. გაიგე, ხო? ასეთები, ასეთი ბევრი ბევრი ვითომ არაფერი წინა დადება, იმდენ სიმდიდრე მოგას ნიუანსებია. ხო, ეს ნიუანსები ჩვენ მაგის საჭიროა. ეგ საჭიროა. ხო და, მაგრამ მე თქვენ საუბრობთ პედაგოგიკაზე, რომელიც უნდა განვითარდეს. მე ასეთი შთამბეჭდილება მექნება. აბა, აბა, მითხარი მე საქმე იმაშია. მე წეგან ერთი ფრაზა ვთქვი. საქართველოს დიდი ხანია და ამტკიცა, რომ არის საფეხბურთო ქვეყანა. კი ბატონო. საფეხბურთო ქვეყანა უნდა ზდიდეს ფეხბურთელებს და ზდის საფეხბურთელებს და ამარაგებს მთელს ბევრგან დაინახა ქართულ ფეხბურთელს. თუმცა გაცილებით ნაკლები ფეხბურთელი თამაშობს ვიდრე ძველ. მაგ თამაშზე ხო კითხვა და კითხვა მინდა დავსვა. ხომ არ გაგონებთ ეს სიტუაცია მამლუქების პერიოდს? არა, მოგესალმებით. უყურეთ, საქართველო მაშინ დამტკიცებული ქონდა, რომ იყო ძალიან სერიოზული საომარი ქვეყნა. მიყავდათ მეომრები აქედან. და აქედან დაყავდათ მეომრები. მე პირდაპირ გეტყვი. აი ხა ბენზემას რო სახეზე უყურებ, აი ხო. აი რო არ ვიცოდე, ეს კაცი რო არის ფრანგი, არაბული წარმოშობის, ხო? რო არ ვიცოდე, მე აუცილებლად ვიტყოდი, რომ ვახ ქართველს როგორ გავს. კი ბატონო. აი მაშინ მაქვე შეკითხვა. სამსები შესაძლებელი. არა, 70 ნაპარი. სოფლიო ჩემპიონატი 70 მექსიკაში, როგორც არის ვიყავი და მე რეკი დავასული ვიყავი. ესე იგი კავაზაშვილი. ძოძუაშვილი. ხუცილა. კახიასათიანი. მეტრეველი და ნოდია. მეტრეველი და ნოდია. ექვსი კაცი. ახლა რადგანა ჩვენ ნაკრებში ვიყავით? თქვენ მამლუკები არა, მომისმინე. არა, მე საბჭო და მამლუკები ვიყავით. არა, არა. შეიძლება მამლუკები. არა, ეს ქვეყანა. მე სხვა რამეს გეუბნები. აბა, მითხარი? თქვენ ხო საქართველოს თამაშობდი ძირითად? აი, მე არა, არა, მოდი ძირითად ფეგბურთს სათ თამაშობდით, იცი? ქუჩიდან დაწყებული ნაკრებად. აგაშენოთ, აგაშენოთ. არა, იმიტომ ვიყავით იქ. თქვენ სხვანაირად გაი, თქვენ იმ პერიოდში იყავით საბჭოთა კავშირის მოკავშირე. და ვერცათ ვერ წახვიდოდით, საათ. და ვერცათ ვერ წახვიდოდით და საბჭოთა კავშირში თამაშობდით და საბჭოთა კავშირის ნაკრებში იყავით. თქვენ მომისმინეთ? ხო, მაგრამ ინტერნეტში თამაშობდი იმ ნაკრებში. თქვენ რომ გეთამაშოთ იმ პერიოდში ინგლისის ნაკრებში, ინგლისის გუნდში, კი, საქართველოს ნაკრებში აგიყვანდნენ, საბჭოთა კავშირის ნაკრებში აგიყვანდნენ, არა გიყვანდნენ. ბიჭო, არა, ნუ ეხა მაგას ვიცა, ჩემთვის სამეგიონერები დღეს ლეგიონერები უნდა იყვნენ. ჰა, ერთი დასანახად საქართველოს ნაკრებში. მე პირდაპირ ვამტკიცებ ამას.
საქართველოს ნაკრები უნდა შეგოდეს ქართული საქართველოსი მოთამაშე ფეხბურთელებიდან. კი ბატონო, მაგი როგორ კეთება, იცი? და რატო? ამას აქ ბევრი მიზეზი. ხო. და რატო? საქართველოს ნაკრების ნებისმიერი თამაში. ხო. იმ თანხას ვერ აიღებს ვერცერთი ფეხბურთელი, რომელსაც იქ თვიურად უხდიან. ხო ესეა? Თქვენ როგორ ფიქრობთ, იმ ერთი ფეხბურთელის შემოსავალზე მარტო მისი ოჯახია? მისი ოჯახი კი არა, მთელი სანათესავოს. Da, mas ის თავისთავად უფლებასაც არ მისცემს, რომ ისეთ ფინჩი შევიდეს, ისეთ ბრძოლაში შევიდეს, სადაც შეიძლება ფეხი დაუზიანდეს და საერთოდ დაკარგოს. ისეთ აი ხა მე გეთხოვდით ბატონო ზურა, აი ხა შეიძლება რომელიღაც ფეხბურთელი ჩვენ გვისმოდეს, გვისმენდეს და ძალიან გული დაწყდეს ამ ნათქვამზე, იმიტომ რომ გაახსენდეს, გაახსენდება როგორ თავსაკლავდა და როგორ რისკავდა, თქვათ იგივე ეს ერთი მიზეზი სამირო დააკლდა ტრავმაზე. ეხლა მეორე მიზეზი. საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც თამაშობდი თქვენ, ბაქოს ნეფჩიდან დაწყებული, დამთავრებული მოსკოვის ცსკა-თი ჩემპიონატს თამაშობდით და ყველა ფეხბურთელს იცნობდით მეტნაკლებად. ერთად იყავით. კი. და ნაკრებში რომ ხვდებოდით, ის ადამიანი, რომელიც თქვენს გვერდით მოხვდებოდა ნაკრებში, თქვენ მასთან შეთამაშებული იყავით, როგორც ვიზა, მისი სტილიც იცოდით თამაშის, ეს შესაძლებელი იყო, რა გარბენი ჰქონდა, რა სიჩქარის აკრეფა შეეძლო და სად ჰქონდა პლუსი, სად ჰქონდა მინუსი. ეხლა ეს ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, სულ სხვადასხვა ქვეყნებში თამაშობენ, ერთმანეთს ხვდებიან. თამაშამდე ორი დღით ადრე უყურებთ, მაშინ უნდა გააკეთოს საქართველოს ისეთი რამ, რომ ნაკრებს ვერ გააკეთებს. ერთი თვით ადრე შეეკრიბოს, რომ ერთი ხუთი წუთნამდე ჩაატარებს. არც ერთი გუნდი, არც ერთი გუნდი არცეთ არ გაუშვებს თავის ფეხბურთს. არა, ეხლა მათემას მაგასუხი არა. არის სანაკრებო შეხვედრები. არის. ყოველთვის მითუმეტეს დღევანდელ დღეს როდესაც უკვე ფული მართლა ყველაფერს მართავს და უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ჩემპიონთა ლიგასთან ერთად სხვათაშორის უფრო პრესტიჟული ხდება უკვე ევროპის ლიგა და ძალიან აიწია თამაშების დონე, იმიტომ რომ გამოჩნდა კიდევ ერთი ლიგა, კონფერენს ლიგა, სამი ლიგა დააბრუნეს, ხო? ეხლა ძველად იყო ჩემპიონთა თასი, თასების ფლობელთა თასი, უეფას თასი. გასაგებია, რისი თქმა მინდა? ბოსმანის საქმის შემდეგ ეს უკვე ვეღარ მოხდება. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. შეიძლება ესე ვერ გავიხსენოთ, რომ სელტიკმა 1968 წელს ისე მოიგო ჩემპიონთა თასი, სელტიკი სად არის დღეს? კი, შოტლანდიის საუკეთესო გუნდი გამოჩდება ჩემპიონთა ლიგაზე, წააგებს ყველა თამაშ ჯგუფში, ვერაფერს ისეთ ვერ აკეთებს. მაგრამ სელტიკმა იმ დროს მოუგო ინტერს, ძალიან ძლიერი ინტერს ხვათაშორის, ისე რომ 7 ფეხბურთელი იყო ერთი უბნის მოთამაშე, გლაზგოსი. არამცთუ ქალაქის. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ახლა ლივერპულმა, მაგი ეგოდი სამკაცგეთ გლაზგოს ად ლივერპულს. სამკაცგეთ ეხა მე შენ. აი აფხაზეთიდან ხოლობერიძე, სიომაბარკე და ჟორასი ჭინავა. ი ერთი უბნიდან იყვნენ. ხდებოდა ეს. ერთი უბნიდან. ხდებოდა ეს. აღარ იგინი. აღარ არის. ნიჭიერი იყო. წეგან თქვენ ერთი რაღაც ახსენეთ ბატონ რეზო. დიახ. რომ შოთიკო და აჩიკო არველაძეები ორივე როცა იყვნენ ერთდროულად მოედანზე, ეს ძალიან დიდი ძალა იყო. რაღაცა ფანტასტიკა ხდებოდა, უფრო მეტად უკეთესად თამაშობდა ერთის და მეორეს. რატო? იმიტომ რომ ისინი ერთმანეთს გრძნობდნენ და ეს ჩვეულებრივი მომენტია. ამიტომ ვამბობ, რომ ფეხბურთელები, რომლებიც ერთ ჩემპიონატს თამაშობენ, ისინი უფრო კარგად გრძნობენ ერთმანეთს. მათ უფრო ისინი უფრო კარგად არიან ერთმანეთთან შეთამაშებულები და შეიძლება არც ერთი ლეგიონერი არ დააყენოთ. ხო. არც ერთი ლეგიონერი, ლეგიონერებისგან ცალკე ნაკრები გააკეთეთ და დააკეთეთ აკაური აქ მოთამაშე ფეხბურთელების ნაკრები და ათამაშეთ ერთად და ნახავთ რომ ის ნაკრები, აი აქ იქნება ჩვენი თანხვედრა, ის ნაკრები, რომელიც საქართველოს ფეხბურთელებიდან დაკომპლექტებული, აუცილებლად მოუგებს აი ამ ფანტასტიკურ. ეხლა მე მაგასთან ერთ პასუხს გაგცემთ, მომისმინეთ. ეხლა შეგდეთ ჩვენი პერიოდი, ხო იყო, ახლა დღეს შეგიძლია თამაშები, ყველა თამაშები ნახო და
Hurcela va iti cu da holme, ca imi jurnalistem se vor nebota, da, imi acuia sajeps, ca ai perburteliu, tchanumeri, ahali roșamua, rogor tamașos, rogor tamașos, vodi damo, mihevio. Mito rome, ari cu mașvines, casete, casa, casa, istoria, amitom, magis garda, megetui e tramis, me, magalitate, am hutit, zgamelo mașina, crepsi. Ela sau câte super butele, vinci cu un plan zei, o terfet număr zei, an cei cu da, nu tabda smisul orice. Dar ce în gata mașe vedem hut, tam civils. Da, auzi leblat lideri personal ca unde acolo, da, acum ne-am lăsat cu ea, șenis gege ce uda, ca e doar esa ta o fac la amas. Da, și că arceti pe butele din Anahian caut. Arț Lubanski, arț Liatu, arț Deina, ca e da, da, nu e ca germanii s-au crezut că n-a când tamașoptit, că i-a vizorit, magram, și n-a gănat, rast armuat gănda, tau i-a bolonde, am is informația am conda, magram, magram, ertira me vizoti, ca i gero, me pele unda de viciro, ca i gero, se cuela ze maximum svezeti, da, si zmarși tu, tschaci, ai, s-a dat total de peles, tamașem să mai gira, egi, amas nu gurdamicer, da, mișam să gurdamicer, slavă metru să gurdamicer, amas, hovetus, picromti, da, stăiau din acest leva, ucătesi, da, ucătesi, șemecna, da, metamașa. Mi drăm ce tramva ar mi ria, mi drăm ce tramva, mistru zar, argamicetemia, magram. Să egi, elke șemetlia, ce în cartulems, vinți ceva de tic, imașis, am exi, cați, vinți, am vițoplă pe rolul bază de Europa și de Imeși, să zic, ati procent, iar vițo, nici ce nimic nu am de gemi, asta m-aș obține. Pat un rând. Da, alen de dibodi. Da, mă rog. Bodi, sota, mița, se da, le șo. Rato. Rato, getru, te ha. Ara, hoda, rato. Ha, cel pe ali gule, tkuat. Me arvici, icam de rai, o magram, tkueni, donis, mțueli, marjuena, mțueli, sakartolos, arholie. E gotul. Modi, ehla, tkueni, tavidan, gamum din arăki, nula para. Ara, ce mi tavi? Ara, zari, real, real, surat. Me, ce mi tavi? Alu, ehla, guare, bi, tkuat, vinț. Ar ce ai, mașii, de-i, mușcă cu ceva, da, ghivicio helidan, da, da, ahia sa tia, da, ghivicio la paracopte. Ho, da, imen. Isi ho, schwag ma prenis, halchi, da, schwag donis, ho, magram, magram. Isi halchi, tamaș obdit, cu un uras milioniani. Vidio, ratua mi pane, si si, na crep, si pirveli, da, si vidio, da, mi sa meschi, da, slava metreveli, si na, ghe, ghe, vitamaș, da, ragața, urmuz da, ti urmuz da, ce, tvare, ti tam vitamaș, da, i kida, nu, pe, i kida na mi pane, ca i ghe, ghe, ti magram, saida, ne, kutai seli, palahreli bici. Cucașii, cucașii, gazdili, pe murtit. Ai ghe, hoda, rato, imitero, și n-a ganat sportsmeni, vihavi. Tau de odi, samot sportiv, sul, tu cu sadme, pe murti icne voda, curi, cu nacea copili, puti icne voda, hoda, albat, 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 tavari esar. Da, ceen, cirdeba, tres, cirdeba, erti ori, Jordania da, Iacușii nebita, ca cealaltă o stumită, că e ho, asete mi ucideba, rom, ce mi ahal gazda taoba, ce mi ahal gazda vieben, vințuiți magi, es ahal gazda taobi, sunt nelebba. Mei, ți te ras gawa că te debat onorez. Aici, ahal gazda. Aici, alen didi boduși smohdit. Rodesac, aki ho saubari, eha, me tan gismend te stilo pehla, ro, analizi gamovit, ano. Rom, ce ne bma i tamașon acvințarien, holodam holod, nakrepsi. Modia cu aerti, hrivșev, hedo, drogoria, ce ne pehburtele, bis namagari, eurotasebze. Hovici, tarac, liticul obit, samcu harot, progresi, namdula tarari, ehlade, isicuicitrom, armida, armida, parere, bis xene. Humara, bolu acordi, ca igwak. Ahla ucuret, bolu acordi, ramgonia, ce ne aiamet abze. Ai gza rășei zile bai jos, ce n-am aze, arătăl cu isa ubria. Magram, ai zustat tu cu unda i hot, albat în cortuneli, în gundisa, romelic unda ședges, ahla Liverpool, Manchester City, Chelsea, Arsenal, Tarmovit Gino, ce n-am Londonis, gundabi, Marto Ingliși, Crystal Palace,
Fulemi, cu care West Bromwich Albion, cu da divizion și Armovit ginot eseti rame, dava nebuta, uite, cu ad Manchesterul Gundeps, upro martiv, ia titko sa rade, London imhelaro, goni, ikupro gacindeba, halki, șekreba, vidre, cu ad Tiliana Cakartveloši, ce davi brunot teritorie, bida upro șor sa vide. Magram, risit kvaminda, uret, ik eseti rame, vermohdeba. Rom, eha, Liverpoolis, cu ad, da, uprosura Chelsea, stai, cu ad, schwa, Londonuri, clubebis. Ingliseli, pehburtelebi, ertat, roșei, cuano, da, atamașo, ragaze, benakrebi, da, arco, da, ragaze, zgausi. Magram, Cakartveloši, sadac, tamașe, bindena, intensiuri, araris. Sadac, motivația, zalien, didi, unda, ihos, rom, aișen, rom, magra, itamașe, nakrebi, am, suel, samu, agde, pan, tauda, suel, samu, ihos, wah, eskaci, turme, nakrebi, stui, sa, daba, debuli. Da. Ro ihos periodul, vargișebi, am meore pe nakrebi de arcui, radzginda de arcui. Dublevi e cu acolo, mi-a drevagat. Ibat ono, ager dinamo i kneba, locomotiv, da, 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 Cadamsoa, nu cam da, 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 nu Filiz Dinamo. Samut zdat hutmet. Ok, ei ide buda, ho, ei ide buda. Ola peri burtici, ei gista stadionic, da, cu niște sarta gafșiric. Hoda, hoda, rai, poți, ia gușini, ia hoda. E periodi, magaz, conda, eseti, ei, ro, ce am eu da, ahlat, ho, nakere mi spe multele, vinciko, magalita, ho, ima sta agenda za paș. Ai, e. Și tai am aici scoguita, aici mișa s-a scandat în guguita, aici a găsit sacete, da, da, rato. Se aici, șentu, aritamașe, mehoheda, is nakre viscația, sau că sunt cația, da, ima s-a zapas și sval, eseti. Da? Meore, tavi nu bune, șeleba nakre și cargi, o magram, ac vinide, da, ok. Da, magram, șeleba, rahot sacete. Vitamașe, tu măscău și da, tamașe, cu da, tu nu-i zau, ok, tamei, iar da, machina. Da, da, machina, ce m-a grizat, ugiri. Ugiri, da, machina, ur numers. Uke, s-a perdit, uke, rome, uke, uke, mi-a dat ormetița, da, uke, s-a cățat, uke, hoda, ehla, misi, psihologie, hoda, ok, te-a trebuit, nu-i da, șame, uke, ahla. Da, arada, uke, Vici, ro, tăi cum le mere moscovici din amuzul de vitamașot, da, ik m-am zădat, suco, ik vitamașo, mai înțeleg, mă gândeam, aha, amiti rasa câtems, cererti, unda toro, me maximum îi dau do, ucoe, ca ei gea mitoro, xoxeda, zăpășivar, ucoe, ca ei gea, axla ra, re, rasambus, da, camere ki da mujirs, mujiri, ca ei gea, da lo, da to, tisto, ca țăzuașmi ligra eșo, ca ei gea. Agen, cu elasta, n-am asamblat. Ti știi că ai tot zvașul igraiești, da? Ti știi, ti știi, taki e scarasnie, da, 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 pa ce muni igra, pa ce muni igraiești, da? Mie a fost și negara, da, mi-s buneba, vici, da, meci neba. Mie mi-a tot cu un gaz la tot ce vas, vom da, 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 că eu dacă îmi amagă, un număr de așa, ce am atins, dar tu dai la paraki magra. Eg, eg, psihologia, snelis, eg, ce nici nu, Jordania, să nu ai halhi, ca o zgundi, dacă și-o bili. Ai să te rom, ai că rău, magalita, varscla de vitihne, da, mere, rodei nahav, da, ucă, rău, are, m-am ce oaze. Ai, e, e, da, da, pe vria că te dam, Tidit Pșnelebi, Salaviovic, da, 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 vici, Moscovi, Spartaki, da, nu, na krepši ho, i ho, da, i ho, aha, egeti variante, magra. Me,
Raze mi-a dat, șeful lui Hoicir, pe ce? Zan, aha, perbutis, perbutși, ro, perbuti condes, sa hemci poși, perbuti ro, condes, aha, auzile vlad, unda, sa hemci poși, unda, deses. Taurubă sunt doar. Sahamci pe mundari, hosta, avista, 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 Story, Iacușin, pagac, zăzuași le igrai, și asum. Și vreau să besui ce dimă și chiar cu tine. Polus, polu etap și eu. Ahla, ehla, cven, ai, aracua, si spirou neba, romelit, sacart veloși, ahagazda, taobas, asta vlis, tidi pe butis, filosofia, strategia, asta gzas. Ai, da. Turme, aihla, amastan, mi-am agrep, Italii, Sperburti, Snelli, șeizleva, șeuadarot, holandis, ajaxis, varsklaul, tamașeps. Da, rato. Agisni, da. Hoșameitana, tata, totalul pe urt. Mihail Smaho? Hoșameitana, totalul pe urt, șemtevi. Șeteva și șameitana. Da. Amas, ai amas. Ehe, amas, eu am o mere șeizleva. Îi dăm ținut, dar dacă ți-ai vimat, că mă gândeam. Napoli, Mșamuitana, totalul lui Pergurti, ucue, aramar toți artemei vași, ucue, ucue, artemei vași. Nu uita, le-l și-l condat, dați-l timp funcție și șemohanile, magari, tamașe, bis, realizația, dați rebuli, țmin Davidan, ho, da, catenaci, eu vă vidă, dacă ți-ai vimat, gândeam. Dres! Teli gundi, rodesat, sacirua, tamași, da, cven, ajaxis tamas, șetevași, i tamașopt, magram, ajaxis tamași, românsat, zar tamașopt, da, tațuvași, cven, ese ce mă uitane, italiele, matresc, mai în fundament. Igio Milanis interiu, cu atât românsat, bolot, tamași, ertigolia, gașul, da, șehede, șehede, rogori variantia, chici, ai agebuli, imdenat, cam didrebuli, ro. Dați-vă și ho, ce ertiți, dați-vă și da, ceamus. Areți aulebat, da, plus, chide, amas mi-a mata, rogoriari, nu-ți artăme vișem de, da, rogor nu-ți artva, mi-ai dat șem tub zolopt, da, e da șem memomige, da, me, var. O, da, ti se rezolvă problema. Șentan, nu, că Marto chiar mă udivar, sami mă udivar, tot ce a gartvat. O, da, zalen de problema. Da, da. Și sunt lebele biar. Ho, da, vede, sami mi-e. Canavaro, Barezi, Bergomi, Camden. Magram. Și Rea, i Camden, da, să șem de Colovati. Amastan. Arhaut, eschaut. Am țartmevidan, A cerbi. Zalian, strapi concetevepi. Zalian, masiuri, șetevepi. Da, ძალიან მასიური კოლების გატანა. Da, ravali, arceni, centrul vorbind de coracelia, da, e sameuli. Coheda. Ho, magram, italieni, kertier, umelice. Are italiuri pe gburti, tvara, e mase, am șoșie. Bagă și ea, sa cum zus. Italiuri. Ho, de ragavac e tot. Isegitski, da, unda gavac e tot, da, unda sana marga gucteba. Jordania este aici pe Roneva, s-a namargat pe voda, s-a namspalat și s-a namargat pe voda. Ce-i în chiar? Cargat de aici, ce-i?
Brazilis pehburtia, ceavarnili. Da, inglisis, da, ravici, visiara, periodobit, periodobit, da, arginahia, ucuia, magram mai ce vrei mi-ai divart bolom de vrei mi-xvan pelburci pelburci magira ședzlo imi toro celi sai dumleova papatoni zuras bizani hevandel gadatse mashi mosulis rom ai ra optimalur variants vxedavt chven ekhla chven imis dro ara gvaqs ragats asakobriv guldebze ro visaubrot ai zalyan martivad me mimachnia ro es meore nakrebia gasaketebeli sadats dro da dro, უკვე გამოჩდება ისეთი ფეხბურთელები, ვისაც ჰქვია რომ არის ტიპიური სანაკრებო ფეხბურთელი. Აი დევიდ ბექჰემი არასოდეს არ ყოფილა ნაკრებში. მეორე მეორე ნაკრებში იყო Manchester United. მეორე ნაკრები როგორ ეყოლება? მეორე ნაკრები როგორ ეყოლება? ცნობად ის რა იყო? Auzilebladă ca batoni rezo. Ai, ai, rezo. Akauri, akauri. Rezo, akauri. Mana mesfneli argaizdeba. Zalen sa intereso. Vingazis, vingazis. Imas, rakvia, Holland, Aratschelias, da, Zangiro, ca și Otvier, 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 ca Federației singe, aromat geneblat. Uprosobat. Ca e, ahal ca ți-i da misișul. Ca e, șeed zlotim, ca zgeie, ca te mi-a trame. Ar șeed zlotim, un copil lui Covid, ca ți-a milioner, didi, irom neba, rome, ai tma calitat, rome sa ți veuri puliac, veuri la cața, da, aha, viharjeva, da, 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 ce-am odit, ancelot, da, gamizar, biac, ager, Quarat Schelias n-a ripe murtele, da? Tu ginda... Rusul pehburci, ai hla, tan izolire buliruari. Iseti pulit, rihaleps. Ki? Rom verdai cu echipa, da? Rom da sau nu? Da, razgau s rusul pehburci. Cum am agram? Razgau da. Ai hla, rasem zgau se ba, hoga. Deci, am omis mine, șenk ide madlobat, qui? Rom, rusul ma pehburtma, tavisi fundamenti, da ce am uagdu, aramato pehburci, sai tot. Ცხოვრების სტრუქტურითაც. Კაიგე, დაანგრიეს სამთა კავშირი. კაცირო სამთა კავშირს დაანგრიეს. Იგი ფეხბურთი რო დაგინგრიოს, იმან და მე როგორ უნდა აღდგინოს, იგი ეცოდინება? ჰა? ხო და ამიტომ ეგეთი სიტუაციები ყველგან ხდება. კაიგე, იტალიაშიც მოხდა ასეთი, საფრანგეთშიც მოხდა ასეთი, ალბათ რევოლუციები და იგი და იქ ხან ფეხბურთი ძინგრეო ყველაფერი, მაგრამ
tu იწყებ ფაქტი ერთია რომ ყველა დღეს აი პატარა ბავშვები წარმოვიდგინოთ რომლებიც იწყებენ ფეხბურთის თამაშს და უნდა მივიდნენ ფეხბურთზე რა და უნდა გახდნენ ფეხბურთელები ახლა ის მიდის ხო ის მიყავს ჩობელს ნებისმიერ ბავშვს შეეკითხოთ სად ითამაშებს აი რა მისა იმის საუცილებლად რომელიღაცა საზღვარგარეთ ან ესპანეთის ან იტალიის ან ინგლისის მასშტაბის სახელით რომ აი მე იქ ვითამაშებ. არც ერთ ბავშვს პირიდან ვერ დაასწრებინებთ რომ მე ვითამაშებ საქართველოს ნაკრებს. მაგრამ ჩვენ ხედავთ მე მაგალითად ვიყვანდი ვიშიცი რომელი ბავშვი ქუჩიდან რო იწყებს თამაშს. ბავშვებს უკვე აცვიათ ხუჩას და კიდევ სხვა მაიკები და მაისურები და მაისურებიც. მე იცი დღეს ხუჩას მაიკები მაისური, მაგრამ რა წერია იმას რომელი გუნდისა? ხო. ხო, მე ქართველმა ბავშვებმა ხუჩა კვარაცხელია დაინახეს ნაპოლიში. თბილისში არ დაუნახიათ საქართველოს ხო მაგრამ ბათუმში ითამაშა ორი თვე და მესმის მაგრამ აქ არ უნახავთ ეს ხო მაგრამ ხუჩა კვარაცხელია ცნობილი გახდა მაშინ როდესაც ნაპოლში ითამაშა ამიტომ ამ ბავშვებსაც ნაპოლი აწერია ზე და არცაც არ აწერია საქართველოს ნაკრები თქვენ როგორ ფიქრობთ მათ ხო მაგრამ ამას ხათ და ამას ჭირდება არ წასულიყო კვარაცხელია ნაპოლში და უნდა წასულიყო ერთი წლის განმავლობაში ბათუმში დარჩა უნდა წასულიყო უნდა წასულიყო, მაგრამ საქართველოს ნაკრებზე მაქვს მე დღეს ლაპარაკი, რომ საქართველოს ნაკრები უნდა პერიოდულად ხვიჩას გარდა რეგიონერებს თავი დაანებეთ საქართველოს ნაკრების თვეში ორი თამაში გაუკეთეთ რომელიმე გუნდთან საქართველოს გუნდთან, გუნდათ გორის დილასთან შეიძლება ეს რამდენი გორის დილასთან როგორ საქართველოს ნაკრების ვინც ქართველები არიან, ქართველი ყველა ქართველია, მაგრამ ვინც არ არის რეგიონერი, აქედან შექმნით ეს ნაკრები და მაისენი ავარჯიშეთ ხალხო. ამან ნაკრებმა ისე მომართეთ იმაზე, რომ ისე უნდა ივარჯიშოს როგორც საკლუბო გუნდმა ხო, მაგრამ მაგი როგორ არის ახლა ეს მომცინე, ეხლა მეგერ ჰოლანდიერო ხო სათამაშო საერთოდ გამოუშვა აქეთ კლუბს. არა, არა, რატო? აი მაცი არ მაქვს. არა, მე არა, მე სხვა რამეს გეტყვი ხო? ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის უპირატესობა, რაც რისი ფუფუნებაც იმათ არ აქვთ. ზუსტად ამაზე საუბრობდი რომ. ბიჭო, ეხლა ერთი რამე მინდა თქვა. მე ფეხბურთელი არ ვიყავი, მაგრამ მე სპორტს ვიცი, მესმის, მესმის ფეხბურთში. ხო, ფრენბურთში, ხო? ფრენბურთში, ხო. ხელმურჩი არა ფრენბურთი. მე ფრენბურთით მაგ დაწებული მომწონს სკოლის. ტონოში ვთამაშობდი, ის ფაქტურად იკლებდა საქართველოს ნაკრებად, ახლა საქართველოს არის ესეთი პოპულარობა. კი ბატონო. და მე მინდა ერთი რამ გითხრათ. ჩვენ როდესაც სანაკრებოდ გამზადებდნენ, ჩვენ ზბორებს ვიკეთებდნენ. კი ბატონო. ნაკრების ზბორები გვახსოვს ხო? დღეს საქართველოს ნაკრებს ზბორი არ აქვს არც ერთი, კაცო. არ არის ამისი დრო. ხო, აგაშინა პოლიოში არც ერთ ნაკრებს არ აქვს ამის დრო. მესმის. მაგრამ შენ გააკეთე ისეთი ნაკრები, სადაც იქნება ამისი დრო. სადაც იქნება? კი ბატონო. საქართველოში სულ რამდენი გუნდი თამაშობს უმაღლეს ლიგას? თქვენ კიდევ უფრო გარკვევით თქვით ეს ამბავი. რაც ვერ გაკეთდება, თქვათ, ლონდონის კლუბები და ნაკრებს შე ვერ გააკეთებ. მაგრამ აქ ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. თითო ოროლა, ნუ ააცხობ საქართველოს ნაკრების წვრთნებს. ლეგიონერების გრაფიკზე ის ჩამოვა ის ლეგიონერი უკვე თამაშის წინ ორი დღით ადრე და მე რომ ნახოთ ვინ უნდა დადგეს იმერთ ლეგიონერთან უფრო აღიარ მთლიანი გუნდი შეთამაშება და ერთ რაღაცას დავამატებ რომ იგივე მონღოლეთის ნაკრებთან თამაშ ჯობია რომ აი თქვა ამ არარსებულ გუნდთან რომ შემდგარიყო მაგრამ რადგანაც ასე შორწევედით ჩემო აჩევო თქვენ არა თქვენ ერთ-ერთი მაშინ ამასთან ყველაფერთან ერთად ყველაზე მთავარი ფუნდამენტი ფეხბურთში რო გუნდი ყავდეს ეროვნულ ჩემპიონატს უნდა მიხედო. ეროვნული ჩემპიონატების გუნდები მე ვფიქრობ რომ ეს ეროვნულ ჩემპიონატს მისცემს უძლიერესები და ეს 10 კი არ უნდა იყოს რაღაც დონეზე 18 და რაღაც დონეზე როგორც ეგრე შეიძლება რომ გერმანელებს აქვს 18 და 20 გუნდი როგორც
Sprangem sa acel, rogot ingliselem sa acel. Ihos, ce ni cala ke vida, nu magles liga, ihos, hoela, hoela ca i cala, sau de su magles liga, da, omond, arat, zvam, am deni finanțe, rogai, roca huide, da, samo huide, da, ca i e bere, kide me ore liga, ca de smesa me liga, kide, da, mi finanțe, vi arat, da, amitavat. Pehmurtis federația, titeul, pehmurtis, sakartolo, da, roi, ide ba, da, o ce-o, ce-o, ca i ide, ho, ho, da, ide. Și ce da, să facem federație, să arăperi al mistis. Raga ahteba, tchutmeti kacista, tchutmeti kacista, raga, tchutmeti kacista, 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 tchutmeti Da, ert organismat șeikra, ses da, titorola, legionari, tu da, emateva, meri amas. Is, vegara ureb, simtam. Meru ca club sa adgeba, uprometa, da, club sa adgeba, im club sa, romeli club sa bidana, ses, probabil, adam e nevier, tat. Magra, rari, ce e, ha. Originaluri, ragața sularuaris, casa ketebeli. Ai tundat să ai dat gaum din ruc, ai tăsi araperi arceans. Holo, rahat să sularu are gasa ca tebeli, am ascuit ce neps, atle ulebis, gavalu bașu, ostea, atle ulebis, bila para cotimaze, texmeti gundi, joar jobia, ati, tormeti, e sucue, sulhan saba urbelianis arihos, e sucue, rahat să arate, ara seriozulia, ara, ati, ati, tormeti da uci jobia, caia, magia, sotul, aragua, gamba, ce ne vreau, Ezi, Oțta tormeti celicadi, sakartvelos sazgvris kveta ara magda. Sakartvelo dan ukhureb am ubedurebas. Rad, dges sakartveloshi pekhmurti ketteba. Magram, eti ara. Amitom, chemi naazrevi, erti chveulebrivi gulshematki varis. Erti chveulebrivi mokhalakis. Kidev imeure, me pekhmurteli ar gakhlavart, magram ragatsa gargouli sportis ragatsa miqtsvebi mkonia chkhovrebashi. Ogot sva sportchi, kalatburtits mak, natamatsebi 80%. Ibatono da echu tsargvareba 90% kartveli baushidan natsqeuli qela sportchi viqavit chartuli da skolis pirveloba da, ravitsi, Spartakiadebi da bevri kai rame mkonda chven daobash. Eti ambavi minda mouqe ekhla, ar me chemi shvili iqo pekhmurteli. Pekhmurteli, nu bavshobidan moetsona es pekhmurti ivardisha da sakmo tsarmatebebi mkonda. Tormetit, samet, sasakši, orgel, iuknet, zasugebi, Danija, Švecija, și, da, orgel. Tko je niște grebiri pulit? Orgel, și, orgel, moiges, da, tam, ardagavic, deci, meore, tromiti, odnec, zași, gauciu, puci, da, autobusi, poloneci, și, da, ori dre, i, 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 Da, finalul mohtenili, o es dasrulebuli iqo, da eseni ro chavidne da mtsnelma stkhoba gamarjvebuli gundis chempioni, vins gaxta Germaniis gundi gaxta ert-ert. Es aris tamashetsiashi, kho da bavshvebio ro mukhlebi da gaixsnan chota, imito ro khvale gadamqavs ukve shvedetshio da ik unda daiqon ik sva turnir tardeba.
Am ახალ გავხდა ჩემპიონებს. 8-0 მოუგეს ამ 5 დღე გზაში ნამყოფმა ბავშვებმა. Am campionatul, ეს campionatul, natamașebi, titkmis, vela, sazvargaretis, gundes, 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 ერთი არაფერი არ დაწერებული, არ დაწერილი. Ხო, კვარაცხელია იყო ბავშვთა ფეხბურთის პრესატაში. Და ხოლმე ესეთი პატარა სტატია დაუბეჭდეს სპორტში, აი ცნობასავით. იმასავით იყო განცხადებასავით, აფიშასავით გამოკრული პატარა, რომ საერთოდ არანაირი არაფერი. Რომელი წელია ესა? Ეს არის ხა გეტყვი 12 წლის რო იყო ბავშვი. 23 წლის. 2000 წელი. Ხო. Უფრო ის იყო ბერე ბავშვი არ გამძლე. Რა ქვია? Გააგრძელა, გააგრძელა, მაგრამ მე ნუ ჩააბარა ინსტიტუტში და მაგრამ გუნდიც გაფუჭდა უკვე. Აღარ იყო, უკვე იყო. გუნდიც გაფუჭდა. სწორედ გამოუცვალეს. გადავიდნენ ბავშვები სხვადასხვა და დასვეს ახალმწვრთნელმა, დასვა ზამენაში უკვე უმეტესობა გამიგე, რაღაცა ხდებოდა იქ. Მოდი მაგას თავი დავანებოთ, მე უბრალოდ რასვა. Არა, არა, მაგრამ როდესაც ბავშვი შევა, ჩვენ ბავშვები მშობლები ამათ გულშემატკივრობდით ნებისმიერ თამაშზე და წნაზე დავდიოდით და ბავშვების მშობლები დავძმაკაცდით ასე. Ხო, მაგრამ და ერთ დღეს მოგიდი ამათ ხელი და წამოვიხარი ბავშვებს ერთად ბალეშიკობთ, ვთხარი ერთად და ერთად ვისემს გული ერთად სადღაცას შევიკრიბოთ და უფრო ახლოს დავძმაკაცდეთ ხო. Ох, და ისე რომ ჩვენთან სახლში ავედით 6 კაცი. Da, ყველა ერთად იგივე რაღაც თქვა. Მშობლები. Მშობლები. Შაი ჩემ ბავშვს, როდესაც მანჩესტერი იყიდის, გამიგე? Და გამოვდი. შემეშინდა კიდევაც. Da, პირდაპირ მოხარი. თქვენ მამულუქებად გინდა? Თქვენ ბავშვებს მამულუქებაც დითმეთ. Კი, ჩემი შვილი არსადაც არ წავა და არსადაც არ ითამაშებს, თუ ითამაშა, ფეხბურთი ითამაშებს საქართველოში. Თქვენ მამულუქებს დითხავ, ხო? Arapit argan scoldeba, tu vin me cargi gamoșta, ola sa margarati insulta, scalhoga, a griga stovet. Amaze, e picret. Ale sari, ola se, kimne uli, ola se, da mere viza, e tratu argumentul. E ce, e o mare, e o mare, e o mare, e o mare, შეიძლება ცოტა არასერიოზულადაც გვეჩვენოს, მე რაზეც ვლაპარაკობდი და გინდა თუ არა ასე შეიძლება მოხდეს, მაგრამ მბაპე რომ მბაპეა თუ პარი სენჟერმენი ასე გააგრძელებს თამას და თუ არ წაიწია ოდნავ წინ მომავალ წელს ჩვენ ვნახავთ რომ მბაპე ისე ფეხბურთს აღარ ითამაშებს მომავალ წელს როგორც წელს და როგორც შარშად ნეიმარი უკვე გაფუჭდა ისეთი აღარ არის როგორც იყო და თქვენ ამბობთ რომ აქ ჩვენთან თბილისის დინამოში ბათუმის დინამოში გორის დილაში ისევე განვითარდება ფეხბურთელი, ვთქვათ, როგორც ნაპოლიში, აი ამას რა გაუკეთეთ? ერთი მომენტიც არის. საქართველოს 30 წელიწადია საქართველოს. რამდენი ვილაპარაკეთ ვაქცინა? 30 წელიწადია, ამას არავინ ყურადღებას არ აქცევს, რომ 30 წლის მანძილზე საქართველოსში განსაკუთრებით სპორტში შეინიშნება გაბატონებულია დამარცხებული ერის სინდრომი. Წამოვიდნენ გამარჯვებულები, არაერთი ყავს. Tu gândești de asta? Da, tu tot Sakartvelo, damarcxebuli. Kveqana damarcxebuli. Damarcxebuli kveqnis sindromi supers damarcxebul kveqanashi, khalko. Kho da ekha nu magas magi magashi gadavadi imarjos Sakartvelo. Magi ekha magi iseti rodesats Argentinam tsaago Inglistan omi Falklandis kunzulebistvis kho ik svachurs Ardilesi ro iqo fekhmuteli misi zma daiqupa miukhedavat amis Ardilesi akherkhevda Ingliselebis tsina agdek Ingliselebtan tamas tslebis ganvalobashi და კიდევ ერთი რაღაცა, არგენტინაზე ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო დამარცხებული ქვეყანა. 86 წელს მსოფლიო ჩემპიონი გახდა, უკვე ძალიან ცოტა ხანში.
თავისი დიეგოთი და ეს ასეთ გავლენა ჩვენ როგორ ვიტყვით რომ იმ ქვეყანას რომელსაც ლაშა ტალახაძე ყავს იმ ქვეყანას რომლის ქალთა ნაკრები ჭადრაკში გუნდურში კი ბევრი სოფლიო ჩემპიონი თვით ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი ამბობს რომ ესეთი წარმატება ჩვენ არ ქონია იმიტომ რომ ვიღაც ერთი იქ ნონა იქნება მაია იქნება ერთი შეიძლება რაღაცა პატარა კუნძულზე დაიბადოს ვიღაცა მაგრამ გუნდურად 4 ჭუჭყიანი გოგონა ყველას რომ ჯობნის ანუ 4 ადამიანი ერთმა კარგი მოიგო დიდი ალბათობით იმ სამმა ხო ვერ უნდა მოიგოს როდესაც ეთამაშება თქვათ 2 მილიარდიან ჩინეთს ან 2 მილიარდიან ინდოეთს აი ეს გააკეთა ჭადრაკი ცოტა სხვა სპეციფიკის ხო მაგრამ ტოჩინოშინი იგივე ჩვენი მორაგბეები გავიდნენ საქართველოს კალათბურთელთა ნაკრებმა 8 საუკეთესო გუნდში არა რა თუნდა არა მოჩიდავებს და ვიდეოებს რო არაფერი თქვა ანუ ცოტა სხვადასხვა რაღაცა ხო არ არის მე მინდა რომ აი სპორტი სპორტად დავტოვო ხო და არა სპორტი იმიტომ იცით რა მე თუ იგივე ვთქვი რაც თქვენ არ არის საინტერესო თორე განა არ გეთანხმებით მაგრამ მე ვცდილობ რომ მეორე პოზიცია ვთქვა აჩე კაიდან კი არ ვიკამათოთ არამედ შევასო ბევრი გვაქვს აი საქართველოს რასაბარა ამ შევსებიდან გამომდინარე მე მაინც ესე მგონია რომ ოპტიმალური ვარიანტი არის ამ მეორე გუნდის შექმნა და ის ზუსტად თანდათანობით შეიძლება შეივსოს ადგილობრივი ერთ წელს ერთი გამოჩდეს მეორე წელს სამი გამოჩდეს და იქნება ჯანსაღი კონკურენცია სელექციასაც ხელშეუ. ნუ ეხა მაგ ბევრი რამე და ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა მოტივაცია. არა, რატო? მაგრამ თავისი არსით ეხლა ადამიანებს ექნებათ სპორტსმენებს ექნებათ იმ იქითკენ ლტოლვა რომ მათ ზუსტად მოირგონ საქართველოს მაისურები. ჩვენ ბევრ ბევრი თამაშობს. ბევრი კაი რამე შეხეთ. ჩვენ ვიკამათეთ და ამ კამათში შეიძლება მაყურებელმა ბერმა დამცინოს კიდე არა შეიძლება ვიღაცა მოიფიქროს ისეთი რამე არა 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 ნუ ვიღაცა შეიძლება ისეთი რამე მოიფიქროს ამ ჩვენი ნალაპარაკევით რომ შეიძლება ჩვენ მოიფიქროთ და ეს წაადგეს ჩვენ ასე დავჯექით მე მუთაზა ხუცილა მანუჩარი და ესეთი აი ერთად ვიჯექით და იგივე მეორე დღეს დაგვაბრალეს რომ იმა რეზონდა მანუჩანდა უთაზიმო ემაგი რსნს იგივე მესი ფეხბურთელი არაო დაგვაბრალეს ჩვენ მესი ფეხბურთელი არაო არა და იყო რაღაცა შეკითხვა ასეთი გაიგე რომ აი პელე თუ მესი. კიდე იმიტომ რომ მესი დააკეთეს პირველ ნომრად და პელე დააკეთეს რაღაცა მე-6 მე-5 და იქ თქვი ჩვენი აზრი რომ ბიჭო პელე თუ არა მესი საერთოდ არ შეხები ვართ და დაგვაბრალეს ხელანდელი ჟურნალისტი რომელიც არის 20 და 22 წლის იმას შენ ვერ აყურებინებ ვერც შავთეთ რკადს და ვერც იმდროიდელ გამოსახულებას გაზრდილია მესიზე და დათავდა მოჩო იცით როგორი კითხვა დაუშვი როგორი ნუ ინტრიგა ვახტანგ გორგასალი თუ გიორგი ბწინვარ ხო აი ეგ არის ხო მაგას აი რომელი ოქო ჩვენ ხო აი ჯერერთი მაგ კითხვას რო შენ მიმაშები უკვე აკეთებ ხო კითხვას ამას რო აკეთებ უნდა იცოდე რომ ნიშა მესხიჯობია თუ სამეტრეველიო ბიჭო აცვადარებ რატო უნდა შევადარო გაიგე გივიჩო ხელჯობია თუ მურთას ხურცილავა არ ვადარებ გაიგე არ ვატარებ და იცია პელეჯობია თუ კარინჩა თუ მესი არ ვადა აი რა წერია მარცხი განიცადა და ტყედი იქნა აყვანილი შეუჯამებელი ოდენობის მუსულმანი და არაბი იბნ ალ აზრაკ ალ ფარიკი ეს არის აღწერა დიდი დგორის ომის ნუ და ეხა რო იცოდე გორში ჩვენ იმენარი კაცი გავზარდეთ აქციონის მეიგო და მეორე ეტაპი დიდიობიც მეიგო და სოფლიო იგის გახდა კიდე პიროვნული აი ესეთი სულის კვეთებით უნდა ვიყოთ და ჩვენ არ გვაკლია ქართველ ხალხს სულის კვეთება
Ekimi, Babatoni, Zazakaria, Rochikashvili, Gemshvidobebit, Sauketeso, Survilebit. Matlot, Argatsvandebit.